არის ცხონებული დავით ყიფიანის იუბილე 60 წლის თავი რა. დათო ყიფიანი იყო კარგი ფეხბურთელიც, კარგი მწვრთნელიც და კარგი პიროვნებაც. დათო ყიფიანმა იპოვა ტალანტი, ეს იყო გიორგი დემეტრაძე. და მე მინდა ახლა დათო ყიფიანზე ერთი კარგი ლექსი ვთქვა რა. ჩინებულად თამაშობს დათო ყიფიანი, ტრიბუნიდან გაქივის კაცი ყიფიანი, ტექნიკური ბიჭია ყიფიანი, ყიფიანი დათო, თავის პარტნიორები იერიშში ჩართო, თქვენი ჩვენდება დინამო, თქვენი ჩვენდება ნაკრები, თქვენ რომ არ ყავდეთ დინამოს ვინღა იქნება ნაკრები, გაქვთ დიდი ნიჭი ტექნიკა და გაქვთ ბრწყინვალე პასი, მწვანე მინდორზე ნათლად ჩანს თქვენი მაღალი კლასი, გუნდს დირიჟორობთ ოსტატობთ, თქვენ ტექნიკასაც ასწავლით, მთელმა მსოფლიომ გაიგო, რომ დინამოს ხართ ვარსკვლავი. ლექსის ავტორი ოთარ მამასახლისი. ერთი რამ უნდა გითხრა რა, დათო ყიფიანმა 30 წლის უკან გაგვახარა. მაშინ იყო 30 წლის და მე ვიყავი 15 წლის ბავშვი. გამიხარა გული და მეც იმიტომ მივაგე დღეს ეს პატივი.